მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიკა შოუ 1, 2, 3 და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ თამაშს Craftsman 5-ში, ანუ იგივე Minecraft-ში. როგორც იქნა დაბრუნდი, ვიცი, გთხოვთ რომ არ მომკლათ, ერთი თვე ვიდეო ვერ გადამიღია, რა თქმა უნდა, ამას თავისი მიზეზები რა თქმა უნდა გქონდა, მაგრამ ისევ დაბრუნდი თქვენთან ჩემო მეგობრებო, ჩემო ოქროებო, ამიტომაც შეგვიძლია გავაგრძელოთ Minecraft-ში თამაში. ხო. მოდით შევიდეთ ჩვენ სამყაროში, სადაც ღმერთმა იცის ჩვენ რას ვაკეთებდით, წარმოდგენა არ მაქვს, საერთოდ სად ვიდექით, რას ვაკეთებდით. მიდია კოსმოსში არ გავფრინდით უკვე. ნუ შეხვალ თუ არა. მოკლედ ეს სანამ შევა მანამდე მინდა მოგიხადოთ ისევ და ისევ ძალიან დიდი ბოდიში, რომ ეს დღეები არ იყო ახალი ვიდეოები. ამას არ თქმა უნდა თავისი მიზეზები ქონდა. ანუ სამი კვირა სადღაც არ იყო ახალი ვიდეოები. ხო. შეთრები თუ არა ვარ გარიგე, ა? Minecraft-ო. მოკლედ 5000 წლის შემდეგ მეგობრებო შევა როგორც ჩანს. 1000, 2000, 3000, 4000, 5000, 6000, 7000, 8000, 9000 და 10000 და ოი, 10000 მართლაც და ვაიმე, რა ხდება, სადა ვარ? აჰა. წარმოდგენა არ მაქვს, სად ვიყავი. მაგრამ ყველაზე კარგად ის მახსოვს, რომ წინა ეპიზოდი ჩვენ ძალიან ცუდი დასაწყისი გვქონდა თავით ამან. ვაიმე. მოკლედ. წინა ეპიზოდი ჩვენ ძალიან უიღბლოდ დავიწყეთ. ეხლა წარმოდგენა არ მაქვს, სად არის ჩემი ნივთები, მაგრამ რატომღაც მახსოვს, რომ აი ეხლა მადლობა ძალიან დიდი Minecraft. ოი, ეს ცუდია, ეს რა ხდება, ვერ კავი. ჩემი აზრით 1000 ჯერ კი მოვკვდები ეხლა. ოპ, ოპ. რა ხდება, ვერ კავი, რატომ იჭედავს? იმიტომ რომ Minecraft-ში ერთი წელი ჯერაც არ შევსულ ვარ, ხო, ამის ბრალი იქნება. აი. ოპ. ჩვენი მთავარი მიზანია ჯაჯობებით შევეცადოთ მაინც ვიპოვოთ ნივთები, ან ეს არ ჯანდება. ხო, ძალიან დიდი მადლობა მისტერ კრიპერო, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა მიწისთვის და რომ ამაფეთქეთ. ხო, მეგობრებო, მოკლედ უკვე ჩემი ნივთები სამწუხაროდ ვერ ვიპოვე, ამიტომაც მე წამოვედი სამყაროს სხვა წერტილში, სადღაც სავანაში მოვედი აქ, სავანას ბიომი ვიპოვე და აქ იმედია სოფელს ვნახავთ. და ჯერჯერობით ეს რა არის? ემასწავლის როგორ უნდა ანუ ავიღო ეს ბლოკები, გავანათლო. ძალიან კარგად ვიცი, მადლობა მინდა. ხო. კარგი, დიდი იმედი მაქვს, რომ აქ სადმე მაინც ვიპოვით. ოი, ისე რა კარგი საქმე არის. თუ უბრალო ის შვილდის არის ეს? არ უბრალო არ არის. ოი. მოკლედ ძალიან იხვლიანი ვარ. ძალიან მაგარი მშვილდის არის მაქვს ახლა. ძალიან კარგი მგროვ. ამისთვის თქვენ არ უნდა გავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება, გამწერა და ზარის ხილაკის დაჭერა. ხო, სანამ კიდე მოვდიოდი აქ ახალი რაღაც ნივთები მოვიპოვე ჩემთვის, მაგრამ საჭმელი არ მაქვს, ეს არის ჩემი პრობლემა, ამიტომაც ჩვენ ქვა გვჭირდება ახლა. ქვა გვჭირდება, ქვა. აი ეგერ არის ჩვენი ქვა. ეხლა ეს მაინც და მაინც შენ, ხო? აი, ერთი სიოცხლე მაქვს. და კი ნახე მოკვდი. ო, აქ ძალიან. შენ მაკლდი ეხლა მოკლედ. მიდია თავი დამანებე უკვე. სტრაპა. მე crafting table უკვე დავამზადე. იქით, მაგრამ იმის აღებად დამავიწყდა. კარგი, მაშინ აქ გავაკეთოთ. უი, ეს არა საკმარისი კიდევ გვირდება. სანამ ახლა ვინმე მომკლა, სწრაფად უნდა ამიღოთ. ოი, რა ხდება? შესაზიზღარო. კარგი. მოკლედ მეგობრებო, ისევ დაბრუნდი იქ, სადაც ვიყავი. სადაც მომკლეს უფრო სწორად და იმედია ეხლა მაინც. კიდე მოდიან ზომბები. კარგი, სანამ ისინი მოვლენ, მანამდე ჩვენ უკვე დაობერდებით როგორც ჩანს. მაგრამ ჩვენ დაბერება არ გვჭირდება, აქ უბრალოდ ქუალი გვჭირდება. ნახშირი უფრო სწორად ქართულად იქნება. ნახშირი ცოტა ნახშირი გვჭირდება და ამ ნახშირით, უი, აქ არა. თითქოს უფრო მეტი აგერ არის დანარჩენი ნახშირი. ხო. და ეს ნახშირი იმისთვის გვჭირდება, რომ ჩვენ ეს ხორცი შევწვათ. ხო, და კიდევ აქ ხმალი უნდა მქონდეს. აქ პიკექსი, აქ კინაჯა. როდის შეიწვება და უი, უკვე შეიწვა, ძალიან კარგი. შევაგროვოთ. ნახშირიც ავიღოთ. ოი, იქ უკვე მოდიან ზომბები. და კიდე კრიპერი არის იქ ერთი. კრიპერთან მე მეგობრობა საერთოდ არ მსურს, ამიტომაც მოდით მას გავექცეთ. და ახლა საერთოდ სად წავიდეთ, მოდით აქით წავიდეთ, ავიდეთ. საჭმელი გვაქვს, ამიტომაც ჯერჯერობით არაფრის არ გვეშინია. წესით. ვაიმე, ესენი რა საყვარლები არიან. მაგრამ სამწუხაროდ მათი მოკვლა მომიწევს, იმიტომ რომ თუ არ ვცდები ამათი არმორით, ანუ რაც აქვთ ამათ ახლა, შეიძლება ძაღლების ის გავაკეთო. ან საცმელი, არმორი. ხო, ძაღლებსაც აქვს თავისი არმორი. მაგრამ მეცოდებიან, ძალიან მეცოდებიან, აი, მაქსიმალურად მეცოდებიან. კარგი. არაფერი არ დამიგდო. იქნებ სხვანაირად უნდა. მეგობრებო, დაწერთ კომენტარებში ერთი, როგორ უნდა რა ხდება აქ? ეს ლამარი მე მეგონა პირამიდა იყო აქ. ღმერთო, მისი ყურები მეგონა პირამიდა შორიდან. მოკლედ, მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში, როგორ უნდა შენ მოდი აქ. აქ უკვე ნორმალური ბიომია. როგორ უნდა რა ქვია იმას? აი ამ ცხოველებიდან ის მათი ჯავშანი როგორ უნდა მოაშოროთ და ძაღლების ის როგორ უნდა გავაკეთოთ არმორი. მოდით ეხლა აქ დავიძინოთ, თორე ცოტა ხანში ღამე იქნება და ღამით მე აქ კიდევ ერთხელ, კიდევ მილიარდჯერ უფრო სწორად. ერთხელ არა, მილიარდჯერ სიკვდილს არ ვაპირებ. და აქ როგორც ჩანს, სოფლის გაჩენასაც არავინ არ აპირებს, ხო, როგორც ჩანს, Minecraft-ო. სოფელი გაჩინე, ა? მე კი უნდა დავიძინო ეხლა, აი ეგ დავიძინო თვალით. ისევ რეკლამა. ამჯერად რეკლამა ძალიან სწრაფად დამთავრდა, ეს ჩვენთვის პლუსია. ჩვენ ისევ ეხლა მეორე დღე გატენდება და გავაგრძელებთ, ღმერთო, გავაგრძელებთ სოფელის ძებნას. იმიტომ რომ მე საერთოდ სოფელთან მიყვარს. სახლის აშენება ან სოფლიდან სადღაც 1000 ბლოკი მაინც. იქ უდაბნოა თუ მეჩვენება მართლა უდაბნოა? არა უდაბნო არ არის. უბრალოდ ის არის პლაჟი რო ვთქვათ. სანაპირო ხო? აი არაფერი. მოდით ესენი გამოგვადგება. მათ თქვენ წვალად გადაგაქცევთ. ოღონდ არ გეწყინოთ. კარგი. როგორც ჩანს, აქ სოფელი არ გაჩნდა. ამიტომაც ისევ აქით დავბრუნდეთ. და ვეძებოთ კიდე ერთი, აი კიდე ერთი ცხოველი ესეთი. მაგრამ არ იქნებ აი ესე უნდა. არა, ასეც არ მუშაობს. აი ტყუილად კვლავ ამ საწყლებს არაფერი არ ვარდება მათგან, აი ის რაც მჭირდება ის არ არის. ან არასწორად ვაკეთებ ან რამეს, ან უბრალოდ უიღბლოა. კარგი, მოდით ესენი მოვკლათ. საჭმელი, მოსიარული საჭმელი არ გამო. უი, ეს პატარა საერთოდ არა, ამის მოკვლა არ შემიძლია. კარგი. მოდით წავიდეთ აქეთ. იმედია სოფელი გაჩნდება კიდევ. ერთი სოფელი მაინც პატარა სოფელი რო გაჩნდეს, არავის არ წინს. ამიტომაც Minecraft-ო გააჩნიეთ, თუ შეიძლება სოფელი კეთილი ნებოდა. კიდე რაღაც ესენი ძალიან ბევრნი გახდნენ ყველგან. ყველგან არიან. კარგი, მოდით გავაგრძელოთ ჩვენ ძებნა ისევ. ამ ძებნას მოუნდები ჩემი ერთ რამოდენიმე 1000 წელი, მაგრამ არა უშავს. 1000 წლის შემდეგ რამეს მაინც ვიპოვით, იმედია. კიდე ერთი ლამა. ოპ. აქ სკელეტონი მეგონა, თურმე ეს იყო ეს ხე. თეთრი ხე რო არის. აქ რა თქმა უნდა არაფერი არ იქნება ჯერჯერობით. რამოდენიმე 1000 წლეული ვერაფერს ვერ ვიპოვით. და მოგვიწევს სხვა კუნძულზე წასვლა. დარწმუნებულია, რომ ასეთი სიტუაცია გამოიორდება. კარგი. აი ხო ვთქვი, აქამდე მივედი ჯერჯერობით არაფერი არ არის. ნუ შესაძლებელია აი. იქით იყოს რამე, მაგრამ რაღაც არ ამგონია, რომ რამე მაინც ვიპოვოთ. ო. როგორ ჩავხტი აქ. ო, აქ ძალიან ლამაზი რაღაცეები ხდება. მართლა ლამაზი რაღაცეები ხდება, მაგრამ ჩვენთვის არაფერი გამოსადეგი იქ არ არის. ხო, ნეტარ რკინა იყოს, მაგრამ რკინა ჯერჯერობით მე ვერ ხედავ. ან რმა ვარ, ან რკინას მე უბრალოდ ვერ ხედავ. კარგი. ვიცი რო აქ რაღაცები, მაგრამ რატომ მასწავლის ეს Minecraft-ი მაინტერესებს ამას, ა? გასაგებია სამი კვირა კი არა, ერთი თვე რაც არ მითამაშია Minecraft-ი, მაგრამ მაინც არ მინდა ამის სწავლა. ო, ქათმები. ო, კიდე ერთი იმაზე გადავიდით, მოკლედ ბიომში. აქ შეიძლება გაჩნდეს ის, რა ქვია მაგას? დიდი სახლი რო არის. სასახლე მოკლედ, სადაც ისინი ცხოვრობენ. ვილიჯერებს რო კლავენ, ანუ სოფლელებს რო კლავენ. ქართულად დამავიწყდა რა ერქვა იმათ. ანუ მოკლედ არ აქვს მნიშვნელობა რა ერქვა იმათ და ისევ რეკლამა. ისევ დებილობა რეკლამა რა ხდება? ვერ გავიგე. აა, ზომბი არის აქ. რატომ მიჭედას ვერ გავიგე დღეს რა ხდება? მადლობა Minecraft-ო მოკლედ რა. Minecraft-ში დაბრუნდები და ეგრევე მიჭედას. აქ არაფერი არ ხდება როგორც ჩანს, ხო? უი, კინაღამ ჩავარდი. ეს კანიონი რაღაც ძალიან დიდია. ყველგან რაღაც ღრმულებია, ყველგან რაღაც ისინი არის. ჩასავარდნი ადგილები. ჩემი აზრით ჩვენ წრეს ვარტყამთ ამ კუნძულს და ვერაფერს ვერ პოულობთ. დარწმუნებული ვარ ამაში. კარგი. შესაძლებელია იქ რამე იყოს, მაგრამ რაღაცა რა მგონია. აი. აი ამის ხასიათი მაქვს. მხოლოდ ამის ხასიათი მაქვს. მხოლოდ ამის ხასიათი მაქვს. მადლობა. რატომ კი, მაგრამ აი რა იდიოტი ვარ, საიდან ჩამოხვდი და მაინც რომ მოკვდი. კარგი მეგობრებო, შემდეგ ეპიზოდში იმედია, შემდეგ ეპიზოდისთვის უკვე რამეს მოამზადებ და სადმე კოსმოსში გავფრინდები, რომ იმედია იქ მაინც კოსმოსში მაინც იქნება რამე სოფელი ახალი. და დღეს უკვე მეორე ვიღბლო ეპიზოდში ამ სეზონში, ახალ სეზონში გემშვიდობებით. გთხოვთ რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და სარის ხილაკს დააჭიროთ, რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მიყავს. მით უფრო დიდი მით უფრო ბევრი გამომწერი მიყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს რომ გადავიღოთ თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქი, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ლაკია, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს და ჩვენ აქ ფეხით მოვედით ახალ კუნძულამდე როგორც ჩანს, ხო? მოდით ნახოთ რა არის აქ. მართლა ახალი კუნძულია როგორც ჩანს. მართლაც ახალი კუნძული ვიპოვეთ რაღაც. ნახევარ კუნძული არის. ქვის კუნძული არის კლდეებისგან შემდგარი მთლიანად. აბსოლუტურად მთლიანად. აბსოლუტურად არა, რკინა. ასეთი კუნძულები მიყვარს, იმიტომ ეს რაღაც ოაზისისავით არის თითქოს. რამდენი რკინა არ გვაქვს, შეიძლება მის მოპოვება დავიწყო. ჩვენ წრე შემოვარტყით ისევ ამ კუნძულს. როგორც თქვი. კარგი. მოკლედ მეგობრებო, ვთქვათ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარის ხლაკს დააჭიროთ, იმიტომ რომ მით უფრო ბევრი გამომწერი მიყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს რომ გადავიღოთ თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ლაკია, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. ნახეთ რა საყვარელი კუ არის აქ, ზღვის კუ. და კიდე აქ კუები იყვნენ, მაგრამ სადღაც წავიდნენ. კარგი. ამ კუს ხათრით დალაიქეთ, გამოიწერეთ და ზარს ლაკს დააჭირეთ. ყველას კარგად, ჩემი მეგობრებო.